Так, მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ მოგზანდით. ესე იგი, დღეს მინდა რაზე ვილაპარაკოთ. ძაღარ ხوار ხმალობს. ცუდი ხმა? მაშინ შემილია. არა, შემილა მაშინ ესა პრინციპში. ეს პორჯობია. კაი ხმა? ოკეი. ესე იგი, დღეს რაზე მინდა ვილაპარაკოთ? მოკლედ იმის გამო რომ 25 წელია და ახლობით მე პირადად უყურებ ძალიან დიდ ბარდაკს ამ საქართველოში მეცნიერება განათლების მიმართულებით. ვისაც ეხება პრინციპში არ ინტერესებიან და ამ ბოლო პერიოდში გაჩნდა ძალიან ცუდი ტენდენცია. ტენდენცია იმისა რომ კიდევ უფრო უარესად დამძიმდეს ინტერესი მეცნიერების მიმართ. ეს ტენდენცია არის გამოწვეული ესეთ ფსევდომეცნიერული მიმართულებები, რომელიც ძალიან მოდაშია ხშირად. ასტროლოგია, რომელიც ასტრონომიასთან კავშირში არ არის და ძალიან ბევრი ჟურნალისტი შეგიძლიათ ნახოთ როგორ ურევს ერთმანეთში ამ ორ ტერმინს. არად აბსოლუტურად სხვა არის ასტროლოგია, სულ სხვა არის ასტრონომია. ეს დაახლოებით ისე იქნებოდა, აი ალქიმია და ქიმია რო შევადარო. თუმცა ისტორიულად ალქიმიას და ქიმიას მართლა აქვს, მე მგონი უნდა მოხსნა ეს. არ მოხსნა. ესე იგი, მოკლედ, მე ვისაუბრებ იმაზე, რა ცუდი ტენდენცია არსებობს მეცნიერების, ასე ვთქვათ, სახელის გატეხვისთვის, რომელსაც საკმაოდ დიდი ფესვები აქვს. ფესვები აქვს არა საქართველოში, არამედ საქართველოში ხოლმე ნელ-ნელა შემოდის. ან უკვე შემოვიდა, არ ვიცი რა ეტაპზეა ჩვენთან. ხმოდი ნელ-ნელა წავიდეთ. Ну, მე ვასწავლე აქ თავის უნივერსიტეტში, ვისაც არ ვიცნობ. ძალიან მიხარია რომ აქ ხართ. ვარ ფიზიკის სკოლის კოორდინატორი და ვარ ფიზიკოსი და ვარ ნუ ასტროფიზიკოსი, ჩემი ასე ვთქვათ უშუალო სამეცნიერო მიმართულება, ინტერესები არის ეს. ესე იგი, თავიდანვე მინდა გავამიჯნო რაზე ვილაპარაკებ. პრინციპში ორივეზე ვილაპარაკებ, მაგრამ რას შევეხები როგორც მეცნიერებას და რას როგორც ფსევდომეცნიერებას. აი, ვახსენე ასტროლოგია, ვახსენეს ბიოველები, ექსტრასენსორიკა და ამავდროულად სხვა შორის ესე იგი, სახელწოდება ტერმინი ბიოენერგეტიკა, ასე მისაკუთრეს ამ ჯგუფმა. არადა ბიოენერგეტიკა ძალიან ნორმალური ტერმინია ბიოლოგიაში. ბევრი ბიოლოგი დამეთახმება თუ აქ შედან. და ასევე აი ეს ვთქვათ ერთ-ერთი ძანისტი მიმართულება, რომელიც ასევე ძალიან ესე მოდური გახდა დღეს, აი ფრინავით ეფშების ძიება და ამავდროულად. არადა ამ დროს მას თავისი პარალელური ნამდვილი მეცნიერი სამეცნიერო პოზიციიდან დანახული მიმართულებას გააჩნია. ეს არის ეგრესობული პროექტი SETI, რომელიც NASA-მ დააფინანსა თავის დროზე. SETI ითარგმნება ასე: Search of for extraterrestrial intelligence. ანუ არამიწიერი ცივილიზაციების ძიება, რომელიც არის აბსოლუტურად ასტრონომიული მეთოდების ფარგლებში. სიოცხლის ძიება კოსმოსში, ეს არის ძალიან მეცნიერული მეთოდები, შეიძლება წარიმართოს, მაგრამ ну ай арян скот принавитებშების მოყარულები და ამ შემდეგ. Ну პრინციპში რადომას არავინ, ну ვიღაც უყარს, ვიღაც არა, მაგრამ სახელი უნდა დავარქვათ რა არის მეცნიერება და რა არის ფსევდომეცნიერება. თუმცა მე დღეს კონკრეტულად აი ძალიან კონკრეტულ რაღაცაზე მინდა გავაჩერო, скот შევაჩერო თქვენი ყურადღება, ეს არის სავარაუდოდ ფსევდორელიგიურიც ჯგუფები, რომლებიც ახდენენ მეცნიერების აი კონკრეტულად ამ დარგის, რომელიც შეისწავლის სამყაროს წარმოშობას, სამყაროს ევოლუციას, საკმაოდ დიდ დისკრედიტაციას. იმდენადიც რომ არის რიგი ქვეყნები, სადაც ამასაც შევეხები, სადაც ნუ ძალიან უმრავლესობა თუ არა ძალიან დიდი ნაწილია ჩვეულებრივი ადამიანების, ვისაც ძალიან ბუნებრივად ნორმალურად სწამს რომ სამყაროს ყოვანება არის სულ რაღაც რამდენიმე ათას წელი. ლაპარაკობ ეს 21 საუკუნეა და ჩემი აზრით ეს ანაქრონიზმიც აღარ არის. შეიძლება შუა საუკუნეებში ნეტარ ავგუსტინეს მართლაც ეფიქრა რომ სამყაროსლოვანება არის რამდენიმე ათას წელი, მაგრამ ის იყო შუა საუკუნეების პერიოდი. დღეს ჩვენ ასე სავარაუდოდ არც ერთ დამოუკიდებლად ასე ვთქვათ იმისგან
რა სპეციალობის ვართ, საერთოდ გვაქვს თუ არა კონკრეტული სპეციალობა, ჯერ ან არ. ესა, ანუ ცოტა არ იყოს, რბილად რო ვთქვა, ანაქრონიზმიც არ არის. ანუ მე მინდა დღეს გელაპარაკოთ ეგრეთ წოდებულ კრეაციონიზმზე, რადიკალურ ფორმაზე კრეაციონიზმისა, რა არის, ესე იგი, კონკრეტულად რას ეხება ეს ყველაფერი. კრეაციონიზმი არის მიმართულება, ანუ რადიკალური ფორმა. უფრო ზუსტად გეტყვით, თავად რა არის კრეაციონიზმი, რა რადიკალური ფორმა მისი არის რა. ეს არის გარკვეული ჯგუფები, რომელიც არ ფიქრობთ რომ არის რაღაცეთი ეს კლასტერული სახის არის ნამდვილად, მაგრამ საკმაოდ მძლავრი ჯგუფებია ფინანსურადაც. არის ესეთი კრეაციული კვლევის ინსტიტუტი კი არსებობს საერთაშორისო სტატუსის მქონე. და ისინი ამტკიცებენ, ასაკუთებენ, რომ სამყარო არის რაღაც რამდენიმე ათასი, ნუ დავამრგვალოთ 10000 წლის, ნუ 7500 შეიძლება ეს მერყეობს, ხო? ალბათ შეხვედრი ხართ თქვენს, ასეთ თქვათ გამონათქვამს, რომ სამყარო ცლოვანება არის რამდენიმე ათასი წელი. სადღაცას რაღაც თქვათ წელია ხოლმე. აი ამაზე მინდა დღეს ვილაპარაკო და იმის გამო რომ ხშირად ადამიანები, ნუ ახლა ბუნებრივია, ყველა ფიზიკოსი ვერ იქნება, ყველა გეოლოგი ვერ იქნება და ვთქვათ ბიოლოგი რომ და ბუნების მეტყველი ვერ იქნება, ამიტომ ხშირად ნუ ადამიანს ძალიან ბუნებრივად, ვინც არ არის ამის სპეციალისტი, შეიძლება ძალიან ბუნებრივად ეს ვთქვათ დაუჯეროს მეორე ადამიანს, მხოლოდ იმიტომ რომ ჩათვალოს რომ ნუ მე ამის სპეციალისტი არ ვარ, ის არის და ნუ ალბათ ესია, ხო? ყველა საგანკაში ისე რომ მე რამდენიმე წლის წინ აღმოაჩინე რომ ერთ-ერთ უნივერსიტეტში, ნუ არ დავასახელებ, ნუ არ არის ლამაზი, ქიმიის და ბიოლოგიის კათედრაზე იყო ძალიან დიდი რაოდენობა კრეაციონისტების ბიოლოგიის კათედრაზესაც. პრინციპში დარვინის თეორია უნდა იყოს ერთ-ერთი წამყვანი, როგორც ასეთ ფუნდამენტი ნებისმიერი თანამედროვე, ასე ვთქვათ, ნორმალურ უნივერსიტეტში, ხო? ჩემი აზრით. ეხლა სანამ გადავალ იმაზე, ანუ იმ ნაწილზე, მოდი ვილაპარაკოთ რა არის მეცნიერება. ანუ წინა საუკუნის აი პირველ ნახევარში ამ ადამიანმა, ალბერტ აინშტაინმა, ძალიან საინტერესო თეორია წარმოადგინა. ეს იყო ფარდობითობის, ეს ორი თეორია ფაქტიურად, ერთი იყო სპეციალური ფარდობითობის თეორია და მეორე იყო ზოგადი ფარდობითობის თეორია. ეს მეორე ზოგადი ფარდობითობის თეორიას შეგვიძლია დავარქვათ გრავიტაციის თეორია. ასევე. და ამ თეორიამ, ასე ვთქვათ, ფაქტიურად აინშტაინმა მიიღო რაღაც განტოლებები. რომელიც ნუ ხვდებით რომ თქვენ რომ გადარჩეთ არ დავწერე, ხო? გარკვეული განტოლები, რომელიც აღწე, ესე იგი, რომელსაც უნდა აღეწერა ჩვენი სამყაროს გეომეტრიული თვისებები. მოდი ახლა რახან ბევრი არ არის, თქვათ, მე ამ სფეროს წარმოადგენელი, გეტყვით მარტივად რა არის სამყაროს გეომეტრია. სამყაროს გეომეტრია, აი წარმოადგენთ მაქვს მაგიდა, აი ეს ბრტყელი მაგიდა, დავხაზე სამკუთხედი და თქვენ რომ ადგეთ და ჩვეულებრივი სამკუთხედი, რაც არის, რაც ყველას გინახავთ. შიდა კუთხეები რომ გაზომოთ, ტრანსპორტირით, შეკრიბოთ. Ну, მიიღებთ. რამდენს? 7-ს ნამდვილად არ მიიღებთ. Ну, გარკვეულ პრინციპებს ემყარება ეგრეთ წოდებული ბრტყელი, ანუ პლანიმეტრია, ანუ ბრტყელი გეომეტრია. აღმოჩნდა რომ სამყაროში გარკვეული თვისებები არის. გეომეტრიული თვისებები შეიძლება თქვენ სამყაროს გეომეტრია, გეომეტრით აღწეროთ ძალიან ბევრი საინტერესო მოვლენა. აინშტაინი იყო ის ადამიანი, ვინც თქვა, რომ სამყაროში მატერიის არსებობა და მისი გეომეტრიული თვისებები ერთმანეთთან კორელირებს. პირდაპირ ეს თქვა კავშირია მათ შორის. მოკლედ, ბევრი რა ვილაპარაკო, მან მიიღო განტოლებები, რომელიც ამოხსნა ერთ-ერთმა საკმაოდ საინტერესო ადამიანმა, რუსმა მათემატიკოსმა, ალექსანდრე ფრიდმანმა და მიიღო ძალიან საინტერესო ამონახსენი. მან მიიღო ამონახსენი სამყაროს მოდელის, რომ თითქოს ერთ-ერთი ამონახსენი იყო ასეთი. რომ თითქოს სამყარო ოდესღაც გაჩნდა ნულოვანი ზომიდან, სამყარო ზომა იყო ნულოვანი. ესე იგი, უყურეთ, რაზე ელაპარაკი, სამყარო ეს არ არის მარტო მატერია. სამყაროს არის სივრცეც. ფრიდმანის მოდელის თანახმად სამყაროს ზომები, აი ზომები, სიცარიელი ზომაც კი იყო ნული, აბსოლუტური ნული, ნული წერტილი. ის კი არა რომ რაღაცა იყო და იმის გარეთ, ანუ რაღაცაში არაფერი არისო, იმის გარეთ რაღაც ჩვენ ვერ წარმოვიდგენია, რას ნიშნავს, ასე ვთქვათ, სასრული სამყარო, სასრული ზონის სამყარო. ჩვენ გონია რომ ის უსასრულოა, ხო? ნუ ესე არ არის. მოკლედ ფრიდმანმა მათემატიკურად მიიღო, რა თქმა უნდა, აინშტაინის განტოლების ამოხსნით ერთ-ერთი მოდელი, რომელიც იყო ასეთი, ეგრესებული პულსირებადი მოდელი ქვია. აქედან იღებს დასაბამს დიდაფეთქების თეორია. დიდაფეთქება ქვია რატომ? იმიტომ რომ ჩვენ დღეს უკვე თითქმის დასაბუთებულად ვიცით, რამდენადაც მეცნიერებამ შეიძლება თქვა ეს სიტყვა დასაბუთებულად, რომ სამყარო დაახლოებით რამდენიმე, ნუ დაახლოებით 14 მილიარდი წლის წინ, ასე ვთქვათ, ძალიან პატარა ზომიდან
ძალიან სწრაფად გაფართოვდა ამ იმის გამო რომ ეს გაფართოვი იყო კოლოსალურად ესეთი ენერგეტიკული მას ვეძახით აფეთქებას. აფეთქებას გაფართოვება ხო ძალიან სწრაფი. აი დიდაფეთქების თეორია იღებს ფაქტიურად თეორიულ მოდელის დონეზე იღებს დასაბამ საკიდან. მოკლედ ეს იყო პულსირებადი სამყაროს თეორია. ამ თეორიის თანახმად თუ ჩვენი სამყარო ასეთია, ჩვენი სამყარო ფართოვდება, შემდეგ უნდა შეიკუმშოს, აი როგორ საკან ნაჩვენები, ისე გადავიდეს წერტილში, ზუსტ წერტილში, მე ისე გაფართოვდეს და ასე შემდეგ. Ну, სავარაუდოდ ჩვენი სამყარო ესეთი არ არის. ფრიდმანმა მიიღო კიდევ მეორე ვარიანტი, ანუ მის ამოხსნებში მონაწილეობდა კიდევ ერთი, სინდოში კიდევ ორი, მაგრამ ნუ გავამარტივებ ის ორი მოდელი თვისებრივად ამ ენაზე არ განსხვავდება ერთმანეთისგან. მეორე ვარიანტი ყო ასეთი წარმოიქმნა და სულ უნდა ფართოვდებოდეს. ანუ უნდა ფართოვდებოდეს უსასრულოდ. აი სავარაუდოდ ჩვენი სამყარო ასეთია, რამდენადაც ჩვენი დღევანდელი დაკვირვები აჩვენებს. ეს იყო თეორიული წინასწარმეტყველება, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ну вот вот მეცნიერება აი მე ძალიან დეტალებს შევეხები კონკრეტულად ეს თავარი თემაა სინამდვილეში რას როგორ გვესმის ჩვენ რა არის ბუნების მეტყველება როგორც მეცნიერება და რითი უნდა განვასხვაოთ ის ჩვენ ფსევდო მეცნიერებისგან მოკლედ აი ესე გამოიყურება ჩვენი დღევანდელი სურათის თემატურად როგორ გვესმის ჩვენ სამყარო იყო ძალიან პატარა ეს ხაზები რო გააგრძელოთ ძალიან შორს იქ იკვეთება ის გადაკვეთის წერტილი არის დიდი აფეთქების მომენტი დაახლოებით 13.8 მილიარდი წლის წინ ანუ 13 მილიარდ 800 მილიონი წლის წინ ჩვენი სამყარო ასე თქვა ძალიან პატარა ზომიდან იწყებს ძალიან სწრაფ გაფართოვებას ამიტომ ეძახით მას დიდ აფეთქებას ანუ big bang და ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენა რომელიც შემდეგ ნობელის დაიმსახურა იყო ერთ-ერთი ასეთი ამ თეორიის ერთ-ერთი წინასწარმეტყველების ექსპერიმენტული დასაბუთება ხა ვიტყვი რა არის ეს წინასწარმეტყველება იყო ასეთი რომ ფაქტიურად თუ ეს თეორია იყოს სწორი, ფარდობითების თეორია, მაშინ რაღაც ეტაპზე დიდი აფეთქების მომენტის შემდეგ, რაღაც დროის შემდეგ, უნდა განთავისუფლებულიყო გამოსხივების, ანუ მოდით ვთქვათ, მოკლედ ვიტყვი, გამოსხივება მატერიისგან და ის გამოსხივება დღემდე მოფრინავს ჩვენამდე. და დღეს ჩვენ თუ ის გამოსხივება დავიჭირეთ, ჩვენ შეგვიძლია ფოტო გადავუღოთ ერთ-ერთი ყველაზე ადრეული ფოტო სამყაროსი. აი ეს არის სამყაროს ერთ-ერთი ყველაზე, ну, არა, ყველაზე ადრეული ფოტო, რაც ჩვენ გაგვაჩნია დღეს, რომელიც არის დაახლოებით დიდი აფეთქების მომენტიდან 400,000 წლის შემდეგ, ну, 380,000 წლის შემდეგ. რო დავუკვირდეთ, ეს ძალიან პატარა დრო არის, იმიტომ რომ სამყაროს ლავანება არის 14 მილიარდი. ანუ 14 მილიარდი და ეს 400,000 არაფერი არ არის. ეს არის, ასე ვთქვათ, სხვაში ამის ისტორია ძალიან საინტერესოა. როგორ მოხდა ამის აღმოჩენა? პენზიესი და ვულსონი, რომელმაც შემდეგ დაიმსახურეს ნობელი, აიღეს ნობელი ამ აღმოჩენაში. Ну, აკეთებდნენ რადიოტელესკოპს, ანუ ტელესკოპს, რომელიც განსხვავებით ჩვეულებრივი ტელესკოპებისგან უყურებს არა ხილულ სინათლეს ეძებს, არამედ ეძებს რადიო გამოსხივებას კოსმოსიდან. ოდან ეს ტელესკოპი, ჩვეულებრივი ტელესკოპი გააკეთეს, რა ძალიან კაი რადიო ინჟინრები იყვნენ. და ძალიან საინტერესო რაღაც მოხდა. როდესაც ამ ტელესკოპს იშვერდნენ რაღაც მხარეს, ნუ დავუშვათ რაღაც მიმართულებით. ამ ტელესკოპს ჰქონდა ძალიან კაი საშუალება ეს აწევ-დაწევის, გვერდით გაწევ გამოწევის. იღებდნენ, ასე ვთქვათ, გარკვეულ გამოსხივებას, ნუ გარკვეული, ასე ვთქვათ, ხმა, რადიო ხმაური მოდიოდა. იფიქრეს, რომ ეს ხმაური იყო გამოწეული იმისგან, რომ ახლომახლო ჩიტები დაფრინავდნენ იქ რაღაც სადენები, დენის სადენები იყო 50Hz-იანი თუ რაც არის, 60Hz-იანი. ენერგეტიკის სამინისტროს დაურეკეს და უთხრეს რომ ეს ხაზები მოესპოთ იქიდან, იმიტომ რომ სერიოზული კვლევები მიდიოდა. გამორიცხეს. შემდეგ იყო ერთ-ერთი ეჭვი ამ ხმაურის რომ შიგნით ეს ლოკატორი, ეს დღეს ჩვენ მიჩვეული ვარ ტეპს, მაგრამ ეს ტეპში არ იყოს ხო ლოკატორი ესე, ესე წაგრძელებული ძალიან დიდი ზომების ლოკატორი იყო ჭუჭკიანი, გაწმინდეს. დაფერი არ ეშველა. ხმაური მაინც მოდიოდა. აღმოჩნდა რომ ეს ხმაური იყო კოსმოსიდან, შორეული კოსმოსიდან წამოსული, აი ეს ეგრეთ წოდებული რელიქტური გამოსხივება, ანუ რელიქტური, ანუ ძველი გამოსხივება, რომელიც მოფრინავს დღემდე 14 მილიარდი წელია მოფრინავს. ეს გამოსხივება. Ну, აი ამ აღმოჩენაში, რომელიც იყო ნაწინასწარმეტყველი ფაქტიურად, ამიტომაც გაიცა ნობელი, რომ ჩვენ აი ფაქტიურად ვიხილეთ მეცნიერების, ამ მეცნიერების კოსმოლოგიის განვითარების აი ეს მნიშვნელოვანი ეტაპები და ამას კიდევ დავაკონკრეტებ, რატომ ვეძახით ამას მეცნიერებას, საერთოდ რას ვეძახით მეცნიერებას. მეცნიერების ერთ-ერთი მთავარი არის რომ ან იწინასწარმეტყველოს, გარდა ჰიპოთეზისა რაიმე თეორიის ასახსნელად, არამედ რაღაც ახალი იწინასწარმეტყველოს, რომელიც არავის არ უფიქრი აქამდე და შემდეგ ის დაასაბუთოს რომ ის მართლა არსებობს. ამის მერე იწყება მეცნიერების სამეცნიერო წრეებში დამკვიდრება ამა თუ იმ კონცეფციის. ამ შემთხვევაში კოსმოლოგიის. დღეს ჩვენ კოსმოლოგია არ გვაქვს აღებული როგორც ან მას
კოსმოლოგია ჩვენ დღეს გვესმის არა როგორც კონცეფცია, როგორც ხშირად არა როგორც ერთ-ერთი კონცეფცია, როგორც უკეთ შემთხვევაში კრეაციონისტები თქვიან, რადიკალური ფორმის კრეაციონისტები, არამედ ნამდვილად მეცნიერული თეორია დასაბუთებული ძალიან კარგად. Რა არის თავად კრეაციონიზმი? ახლა რას ვაკრიტიკებ და რას არა? Ну კრეაციონიზმი პრინციპში წარმოადგენს, ვთქვათ, რწმენას, რომ სიცოცხლე, სამყარო, დედამიწა, ყველაფერი შექმნილია ზებუნებრივი ძალის მიერ. ამაში არაფერი, ასე ვთქვათ, კრიმინალური არ არის. მე რაზეც მექნება საუბარი, არის არა, ასე ვთქვათ, კრეაციონიზმის წინააღმდეგ, არამედ რადიკალური ფორმა კრეაციონიზმისა, როგორიც არის რომ აი ჯერ მე ვისაუბრებ მარტო დედამიწა და სამყაროზე, ანუ არ ვისაუბრებ, არ ვილაპარაკებ თქვენთან ბიოლოგიურ ნაწილზე, ამაზე ნუ აზრო გვეყოფა და პრინციპში არც კომპეტენტური ვარ, მე არ ვარ ბიოლოგი. მხოლოდ ამაზე ვისაუბრებ, მაგრამ იდეაში მაინც უნდა შევეხო ისტორიულ ნაწილს, სადაც დაპირისპირება დაიწყო სწორედ ბიოლოგიური ასპექტიდან. პირველი დაპირისპირება ასე ვთქვათ, კრეაციონისტებსა და რადიკალური ფორმა კრეაციონიზმსა და სამეცნიერო წრეებს შორის დაიწყო სწორედ ამ არეალზე. არენა იყო სწორედ ბიოლოგიური, ანუ დარვინის თეორია. საიდან დაიწყო? ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ეს ბუმი, ეს არის ტენესი, ტენესიში 1925 წელს ჯონ სკოუპსის წინააღმდეგ წარიმართა სასამართლო, იმის გამო რომ მან დაიწყო სწავლება კოლეჯში დარვინის თეორიის და კანონით იყო აკრძალული. ეს თვაჩურის ეს პრობლემა დღემდე გრძელდება. რამდენიმე წელიწადში იყო სტატია Nature-ში, სადაც ამ პრობლემას დღემდე განიხილავენ. ამერიკაში დღემდე არის, ასე ვთქვათ, რიგი რეგიონების ტენესის ხადია, რა თქმა უნდა, არის, ასე ვთქვათ, ლიდერი, სადაც ეს რადიკალური ფორმა დღემდე ძალიან დიდ პოპულარობით სარგებლობს, რადიკალური ფორმა კრეაციონიზმის. და მოკლედ აქედან იწყება, ანუ ჩვენ იმ პრობლემასთან პირველი შეხება, ასე ვთქვათ, საზოგადოებამ მსოფლიო ნახა, სწორედ აი აქ დაწყებული აქედან და პრინციპში დაწყებული ამერიკიდან. ნოამ ჩომსკი ეს ძალიან ცნობილი ლინგვისტია და შეიძლება პოლიტოლოგიის სფეროშიც რაღაც სტატიები შეგინიშნავთ, MIT-ის პროფესორია, ემერიტუს პროფესორი, ერთ-ერთი ავტორია ლინგვისტი არის და ერთ-ერთი ავტორია ერთ-ერთი ლინგვისტური მიმართულების, ძალიან ცნობილი მეცნიერია. მან თუ არ ვსტებ ირანულ ტელევიზიას, ხა შეიძლება ალჯაზირა, შეიძლება მაგრამ დავწერე მაინც ირანულ, არ მას უსტად, ხა ბოდიში ვიხდი, მგონი ირანულ ტელევიზიას მისცა ინტერვიუ, სადაც ის ამბობს, რომ ამერიკაში ძამძიმე ვითარება არისო, რომ იმ მხრივ რომ ანუ თითქმის მოსახლეობის ნახევარს ჯერა რომ ასე ვთქვათ, ყველა სოციალური არსება შექმნილია სადღაც 6000 წლის წინ. თითქმის ნახევარს, ეს პრინციპში არის ესეთი საკმაოდ მძიმე სიტუაცია, რო დავუკვირდეთ რა. არც ისე კარგად გამოიყურება აქედან გამომდინარე, თუ ეს ლაპარაკი ამერიკაზე, ესე იგი პრინციპში სად ვართ ჩვენ, არ ვიცი. ეხა სად ვართ ჩვენ? ნელ-ნელა ეს კი ევროპაში რა ხდება? რამდენიმე სკანდალი იყო, მხოლოდ ნაწილი აფსერე აქ. რამდენიმე სკანდალი იყო ევროპაში. იყო ასეთი, არის ესეთი თურქი კრეაციონისტი. ხო ახლა როცა მე ვიტყვი კრეაციონისტს, ავტომატურად გულისხმობ რადიკალურ ფორმას კრეაციონიზმის. ანუ იმ კრეაციონისტებს, ვინც ასე ვთქვათ, ერთმანეთში ურევენ მეცნიერებას და რელიგიას, ამაზეც ცალკე ვილაპარაკებ. და ანუ ასეთ კატეგორიებს აბსოლუტურად არ აქცევენ ყურადღებას, რაც უნდათ იმას იღებენ, რაც არ უნდათ იმას არ იღებენ და შემდეგ რაღაც ლამაზი დომხალი გამოდის, სახელად ახალგაზრდა დედამიწის კრეაციონისტები, ესე ქვია. Young Earth Creationists. ეს ჰარუნ იაჰია, ეს არის კრეაციონისტი. თურქი, რომელმაც გამოსცა წიგნი კრეაციის ატლასი. Ну, სადაც დარვინის თეორიას ასწორებს მიწასთან, ხა მეორე საკითხი რამდენად კომპეტენტურია, ამასაც შევეხები ძალიან მოკლედ კრეაციონისტთა კომპეტენტურობას ზოგადად. მაგრამ საგანგაშო არის ისეთ რა, რომ შვეიცარიაში, ფრანგულ კანტონში, ფრანგულ ნაწილში და ესპანეთში, კერძოდ ბარსელონას უნივერსიტეტში რამდენიმე პროფესორმა, ისტორიის პროფესორმა, ეს წიგნი აიღო, როგორც სილაბუსი შეიტანა, ანუ სილაბუსი შეიძლება შეიტანო ეს წიგნი, მაგრამ გააჩნია კონტექსტი, აი იქ სწორედ კონტექსტი იყო ძალიან პოზიტიური, ნუ აი როგორც იქნა ვეღირსეთ შესანიშნავ, ვთქვათ, ნაწარმოებს ამ სფეროს, ნუ მოკლედ ხვდებით ხო რა ზელაპარაკი. ეს მაგრამ კიდე კაი გაგზელება ამას არ მოყვა, იმიტომ რომ პრინციპში სამეცნიერო საზოგადოება ძალიან მალე გამოფხიზდა და მიხვდნენ რაღაც ვერ იყო კარგად. მაგრამ ანალოგიური სიტუაცია იყო პოლონეთში 2006 წელს. განათლების მინისტრის მოადგილე, რომელიც იყო კათოლიკე მშობელთა კავშირი, ხო, სხვა შეესაბამება.
ხო, იმის წევრი. ხო, ნუ შემთხვევითია თუ არა არის, მაგრამ ნუ ესე ქვია, იმ ორგანიზაციის წევრი იყო. მან თქვა რომ არ შეიძლება ვასწავლოთ ჩვენ დღემდე დარვინი. ეს არის დანაშაული და დაიწყო და მას ყავდა, ასე ვთქვათ, საკმაოდ სერიოზული ლობი პარლამენტში და დაიწყო დარვინის ანტიდარვინისტული მოძრაობა პოლონეთში. კიდე კაიკას გადარჩა პოლონეთი ამ ხრივ. 2004-ში ვიყავ იტალიაში, როდესაც ლუტეცია მარტინი, რაგვარი იყო, აღარ მახსოვს, განათლების მინისტრი, მან პირდაპირ ამოიღო დარვინის თეორიის სკოლებიდან. და მახსოვს ერთ-ერთი მიკრობიოლოგი, რომელიც თან ერთდროულად იყო სასულიერო პირი. მეუბნებოდა, აღშფოთებული იყო, ნუ ეს რაც ხდება, ჩვენთან არისო ალბათ რაღაც სიგიჟე ზღვარის აღარ არის, უკვე იმის იქით არისო. იქაც კიდევ კარგი მოხდა, ესე იგი პეტიცია დაიწერა მეცნიერთა, ძალიან ფაქტურად ნაციონალური მასშტაბის იყო ეს პეტიცია, მაშინ იქ ვიყავდა ვადენები ამას თვალყურს. და ნუ ესე ვთქვათ, შეაჩერეს პროცესი. მაგრამ იმის მომინდა რომ ეს ბომბი დევს და ამ ბომბს ჭირდება რაღაც სხვანაირად განეიტრალება. რა თქმა უნდა, უნდა გავიგოთ რა არის მიზეზი ამ ბომბის, ესე ვთქვათ, წარმოქმნის და ნუ თავარი მიზეზი რა არის, ანუ ფუნდამენტური მიზეზი რა არის. ისტორიკოსები, ხა თავს ვერ დავდებ დიდათ ამ სფეროს ისტორიაზე, მაგრამ ისტორიკოსები ძირითადად აღნიშნავენ ხოლმე რამდენიმე ეტაპს, რატო მოხდა კრეაციონიზმის აი ასეთი ამ ფორმით წასვლა. ისინი აღნიშნავენ, რომ ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს რეფორმაცია, როდესაც ფართო მასებს მიეცათ, ასე ვთქვათ, წმინდა წერილის კითხვის საშუალება და შესაბამისად განმარტების საშუალებაც. და ნუ ასე ვთქვათ, ძალიან ადამიანები ხო მიდრეკილია, რაც წერია ის გაიგოს, თუ დიდად მოზრდებული არ არის. ანუ ადამიანი ყოველთვის მიდრეკილია პირველ რიგში აღიქვას, ასე ვთქვათ, თვალით რა წერია, ანუ ლიტერალურად, ბუკვალურად, ეს რუსიზმს მიხვარ, პირდაპირ გაიგოს ტექსტი. შესაბამისად ძალიან ბევრი ისეთი ახალი ინტერპრეტატორი გაჩნდა, რომელიც ამბობდა რომ აი ბიბლიაში რა წერია, ზუსტად ერთი ერთზე ისია ყველაფერი, ანუ ნუ საპარო შეიქმნა 6 დღეში, ოღონდ 6 დღე უნდა გავიგოთ არა სიმბოლურად, არამედ აი 24 საათში და ასე შემდეგ. და ამას და დაიწყო საკმაოდ ესე ვთქვათ აი მასის ზრდა. განსაკუთრებული პერიოდი არის, მაინც აი ეს პერიოდი. ფრენსის ბეკონი ალბათ გაიგიათ ბევრს, ფილოსოფოსი, ინგლისელი, ბრიტანელი ფილოსოფოსი, რომელსაც ჩაუყარა საფუძველი მეცნიერულ მეთოდს. ანუ ჩვენ დღეს როგორც გვესმის მეცნიერება, ანუ რა არის მეცნიერება, რითი განსხვავდება მეცნიერება ფსევდომეცნიერებისგან, აი ერთ-ერთი არა, ფაქტიურად პირველი ფუძემ, ნუ მოდი ესე ვთქვათ, გალილეი იყო პირველი პრინციპში, რომელიც ამ კონტექსტში არ მოიხსენიება ხოლმე ხშირად, მაგრამ პრინციპში გალილეი იყო პირველი, ვინც ამაზე პირველად დაფიქრდა, რა არის მეცნიერება, რა პრინციპებს უნდა ეფუძნებოდეს ბუნების მეტყოლება. და ფრენსის ბეკონმა დაიწყო ამის სისტემატიზაცია. ანუ რა რითი განსხვავდება მეცნიერება არამეცნიერებისგან, ფსევდომეცნიერებისგან. ძალიან საინტერესო პერიოდია 18-19 საუკუნე, იმიტომ რომ აი ეს ორი ადამიანი, ჰატონი და ლაიელი, ორი შოტლანდიელი გეოლოგია და გეოქრონოლოგიის ფაქტიურად მათ ჩაუყარეს საფუძველი თანამედროვე გეოლოგია, საერთოდ ჩვენ ეძახით გეოლოგიას და გეოფიზიკას. ჩაუყარა საფუძველი მათ, ის სხვა შორის ჰატონი გარდაიცვალა 1798 წელს და იმავე წელს დაიბადა ლაიელი. მათ ორივემ დაწერეს შესანიშნავი ესეთი მონოგრაფია გეოლოგიაში, სადაც ამბობენ რომ დათარიღება უნდა ხდებოდეს აი ქანების მეშვეობით. ეს რაც უფრო დაბლა არის, ქანები უფრო ძველია, რაც უფრო მაღლაა, უფრო ახალგაზრდა და რა თქმა უნდა, ამან ასე ვთქვათ, იქამდე არსებულ დედამიწის ქრონოლოგიას ეხლა აღარ დავწერე, უფრო არ დამეტია. იყო ასეთი ირლანდიის ეპისკოპოსი, დამოწდა. ძალიან ცნობილი ადამიანია, რომელსაც დაათარიღა პირველად, ასე ვთქვათ, ოღონდ ცხადია ბიბლიურ კონტექსში დაათარიღა სამყარო, აი მისი ქრონოლოგია იყო ცნობილი და პრინციპში ძალიან ბევრ უნივერსიტეტში მაშინ ისწავლებოდა ასე რომ ქრონოლოგია არის ქრონოლოგია, ანუ ესე იგი საიდან იწყება სამყარო, ანუ სამყარო დედამიწა, საიდან იწყება, რამდენი ხანი არსებობს და ამავდროულად და ნუ ლაპარაკი იყო, ნუ დაორგალოთ 10000 წელზე. და ამიტომ პირველად ჩდება ამ დროს ისეთი დროითი შკალა, ანუ დროის ისეთი დროითი, ასე ვთქვათ, სახაზავი, რომელიც თქვა, რომ დედამიწა უნდა იყოს გაცილებით უფრო წლოვანი, ვიდრე ამას, ასე ვთქვათ, პირდაპირ სხვაში ეს არ არის, ვიდრე ამას ბიბლია ამბობს, კი არა, ბიბლიას ასე დარწერია წლოვანება რამდენია. ვიდრე ამას ამბობენ აი ეს, ასე ვთქვათ, კრეაციონისტები.
იმავე დროს შეიქმნა აგრესებული ბუნების მეტყოლების ფილოსოფია, სადაც თეოლოგია ეს მიმართულება წარმოიქმნა, რომლის თქვა ავტორი არის უილიამ ფელი, რომელიც ფელი ალბათ უფრო, რომელიც ამბობდა, რომ აი ჩვენ უნდა ღვთიური კანონები აღმოვაჩინოთ ბუნე, ანუ ღვთიური ჭეშმარიტება უნდა აღმოჩინოთ ბუნების კანონებში. და ეს ყველაფერი ხდება ერთ პერიოდში ძალიან საინტერესო და ამ ყველაფერს ძალიან ესეთი უცნაური ბომბი დაუსვა ზემოდან ჩარლზ დარვინმა, როცა მან თქვა ის ცნობილი დაწერა ის სახეობათა წარმოშობის შესახებ on the origin of species და აი ამის მერე დაიწყო ის რაც დაიწყო. ამის მერე დაიწყო ასე თავარი დაპირისპირება, რასაც ჩვენ დღეს ხშირად ხვდებით. აი პირველი დაპირისპირება როდის იყო? ეს იყო აი ამ პროტესტანტულ გარემოში. დღესაც მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული ევანგელიკანური ეკლესია ამერიკული 1878 წელს პირველი კონფერენცია გამართეს, სადაც სპეციალურად განიხილეს ამას ნიაგარას კონფერენცია, დღემდე იმართება პერიოდულობით. სადაც სასტიკად დაგმეს დარვინის თეორია. დაგმეს, ну, არ გვინდა, ვთქვათ, არ არის საჭირო, არ არის მეცნიერული, თქვა ჩვენს პირველად პრეტენზია მეცნიერულობაზე მაშინ გაჩნდა მათი მხრიდან. და ნუ ამას უწოდებენ ახლა მაგათ ერთ-ერთი ისტორიკოსი, აი ჯორჯ მარსტენი, რომელიც არის ჯორჯ მარსტენი, რომელიც არის ახალი ახალ პერიოდში ქრისტიანული ეკლესიების ის ძალიან კაი ისტორიკოსი, ამას უწოდებს როგორც ძალიან სერიოზულ ფუნდამენტალიზმს, აი ამ მიმართულებას. და პრინციპში, ნუ მეცნიერების დისკრედიტაციის თვალსაზრისით ძალიან კარგად ვიცით ჩვენ რა არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სხვა ჩვენს რამდენ მედიაშიც ვრცელდება ხოლმე ხშირად უკვე, იმიტომ რომ იმდენად დიდი ფული აქვთ, რომ ნუ ძალიან ადვილად ავრცელებენ, უიღებენ დოკუმენტურ ფილმებს, ვითომ საპორტლოვანება არის თქო რამდენიმე ათასი, საკმაოდ კარგად გაფორმებული. და პრინციპში ერთი შეხედვით ადამიანს შეიძლება დარჩეს ყურადღებით წარმოადგენა, რომ ნუ ხო რაღაც, ნუ რაღაც ვერ არის მეცნიერებაში კარგად. მე მეცნიერებაში კარგად ბოლომდე ვერ და არც უნდა იყოს, იმიტომ რომ მეცნიერება უნდა იყოს განვითარებადი. მაგრამ ის არგუმენტები, რაც მათ აქვს, აბსოლუტურად თითიდან გამოწვეული. მოკლედ ახლა ეს ჯგუფი დღემდე ამბობს, რომ საპარასლავონება არის არა ამდენი 4.5 დედამიწის სლავონება არის არა 4.5 მილიარდი წელი, როგორც ჩვენ ვფიქრობთ, როგორც სამეცნიერო საზოგადოება ფიქრობს, ანუ გეოლოგია, გეოფიზიკა, კოსმოლოგიაც და ჩავხდოთ მასში, რომ ძალიან კარგად ჯდება დედამიწის სისტემის წარმოშობა საერთო კოსმოლოგიურ სურათში. არამედ აი ამდენი წლის, 6000-დან 10000-მდე წლის. ხა, იდეა რა არის? უბრალოდ შეზაქმე თავისთავად, ხო, ნუ ბიბლიაში. არის უბრალოდ რაღაც ეტაპები წარმოდგენილი, რამდენიმე ეტაპი, პირველი დღე, მეორე დღე, სიმბოლურად რამდენიმე ეტაპია. როცა ამას უმატებთ, ვთქვათ, კრეაციონიზმს, აი ამ რადიკალურ კრეაციონიზმს, უკვე გულისხმობთ, ანუ გულისხმობენ, რომ სამყარო წარმოიქმნა, აი სწორედ ესე, არ უბრალოდ 6 დღეში, 6 როგორც 6 რაღაც ეტაპში. არამედ 6:24 საათში. იმიტომ რომ სამყარო, იმიტომ რომ შეიძლება გავიგოთ პირდაპირ ყველაფერი ისე, როგორც არის მათი არგუმენტი ეს არის. ისე როგორც წერია ბიბლიაში. ჯერ ერთი 24 საათი რატო, იმიტომ რომ დედამიწა მაშინ არ ბრუნავდა იგივე ტემპით. დავიწყოთ მაგ დედამიწის ბრუნვის ტემპი სხვა. მაგრამ ნუ კაი, ამას გავანებოთ თავი, ეს ძალიან მეცნიერულად რო შეხედოთ, ესე იგი ნამეტანი სერიოზულად რო შეხედოთ შეიძლება მათ არგუმენტებს, ალბათ უფრო უარეს მდგომარეობაში, ანუ პრინციპში ალბათ უფრო ხელ შეუწყობ მათ. აქ უფრო სხვა დონეზე არის სავარაუდოდ ჩემი აზრით მათთან პოლემიკის გამართვა, ნუ მე ესე მგონია. შედარებით უფრო მეცნიერული ჯგუფი, მაინც გამიჭირდება თქვა მეცნიერული, მაგრამ ნუ აი მოდი შედარებით გამოვარჩიოთ მათგან. მათი არგუმენტების განხილვა ჯობია ვიდრე საერთოდ უბრალოდ იმ ჯგუფის, ვის პირდაპირ ამბობს, რომ ანუ რა ზია ლაპარაკი, ეს არის 6 დღე, 6:24 საათი და ასე შემდეგ. საერთოდ ისტორიაში, პირველ ასე ვთქვათ, ადრე ქრისტიანულ ისტორიაში, რახან ეს ვთქვათ კრეაციონიზმი ფაქტიურად ქრისტიანულ საფუძვლებზეა, ანუ ქრისტიანულ ეკლესიაშია, მოდი ასე ვთქვათ, საფუძვლებზეა. ამიტომ ჯობია მაშინ მათი ისტორია ძალიან მოკლედ გავირბინოთ. იყვნენ როგორც ლიტერალისტები, ანუ პირდაპირ ესმით ეს მომდა წერილი, ხო? ასევე იყვნენ ალეგორისტები. სხვა შორის აი ნეტარი ავგუსტინე, რომელიც ასევე ერთ-ერთი ცნობილი ალეგორისტია ასე დროის შესახებ, როცა ლაპარაკობს, ძალიან საინტერესო ნაშრომში ლაპარაკობს. ესე იგი, ლაპარაკობს ალეგორიის შესახებ ნაშრომში, რომელსაც ჰქვია
on the literal interpretation of Genesis. Ano პირდაპირი ესე იგი შესაქმნის პირდაპირი ინტერპრეტაცია შესახებ. ეს ან ეს კაცი, ეს ადამიანი არის ერთ-ერთი ალბათ აი ალბათ ატომ ჩემზე კარგად ისის. ალბათ ყველაზე ფართო მასშტაბის პიროვნება იყო სავარაუდოდ იმ პერიოდში და იმის მერეც, ვინც განიხოდი იმის, მისაც არ ქონდა არანაირი ჩარჩოები, ასე რაღაც, ხელოვნური ჩარჩოები არ ქონდა და ძალიან საინტერესო იდეები ქონდა, მათ შორის წმინდა ფუნდამენტური მეცნიერების თვალსაზრისითაც. მოკლედ რეალურად სახეზე ორივე ტრადიცია. რატომ უნდა აირჩიო ერთ-ერთი, მე არ მესმის. არგუმენტები არ უსარო მისმენია მათგან, თუმცა არაერთი პოლემიკა მქონია. ხო, ეს ამას გადავახტები. ეხლა მთავარზე გადავალ. ესე იგი, მე ვახსენე რომ არსებობს რითელი ჯგუფი კრეაციონისტების, რომლებიც ამტკიცებენ, ასაბუთებენ, რომ სამყარო არის სულ რაღაც რამდენიმე ათასწლოვანი. Ну, მათთვის როგორც ეს სამყარო და დედამიწა ერთი და იგივე დროის სკალაზე გაიზომება, ჩვენ კოსმოლოგიაში ვიცით, ანუ ჩვენ მეცნიერებმა, ჩვენ გვესმის ესე, რომ სამყაროს წლოვანება არის 14 მილიარდი, ნუ 3.8 და დედამიწის და მზის სისტემის წლოვანება არის დაახლოებით, ნუ დავარგვალოთ 5 მილიარდი წელი. Ну, შეიძლება ოდნავ მეტი. ხო და ანუ ეს რასელ ჰამფრისი, ეს ძალიან ცნობილი კრეაციონისტია. აი ამ ჯგუფში ის აი ამ პუბლიკაციაში და ეს ჟურნალი Creation Matters არის ძალიან ცნობილი ჟურნალი ამ ჯგუფში, ესენი თქვა პერიოდულად გამოსემენ უამრავ ჭღალებში კვლავით მასალას დებენ იქ და ნუ პირდაპირ ეს თქვა ახდენენ აბსოლუტურად უარგო. აი ხმე გაჩვენებთ რატომ არგუმენტაციის გარეშე ახდენენ პრინციპში მეცნიერების დისკრედიტაციას. და თუ გავითვალისწინებთ, რას მეკითხარით ამერიკის მაგალითზე, როცა მოსახლეობის ნახევარს მართლაც წამს რომ საყვარო სლოჰონება არის რამდენიმე 1000 წელი, დამარწმუნეთ ეს თქო თვა ხელწამოსაკრავი სიტუაცია არ არის. საკმარისად ისეთი ძიმე სიტუაცია. და თუ კიდე იმას გავითვალისწინებთ რომ ჩვენი საზოგადოება ძალიან ისეთია, აი ამერიკაში ის ხდება და ამიტომ ჩვენ ხოხტებით გასულისხოფ, ესე იგი, თუ ამერიკაში ხდება ჩვენთან აუცილებლად უნდა მოხდეს, მაშინ მე წარმოვიდგენია რა შეიძლება მოხდეს თუ ეს ჯგუფები ჩვენთანაც ანალოგიურად გააქტიურდებიან. სხვა შორის ძალიან სამწუხარო, ძალიან გვიან დაფიქრდა მსოფლიო სამეცნიერო და არა მარტო სამეცნიერო, მათ შორის პოლიტიკური საზოგადოებები ამ მოძრაობაზე 2007 წელს მოხდა საკმაოდ საინტერესო დებატები იყო და ამასაც ოდნავ შევჩერდები ბოლოსკენ. ეხლა არგუმენტი რა შეიძლება იყოს? ეხლა მე რომ დავისკო აქ წმინდა მეცნიერული, ხო, აი რატომ არის კოსმოლოგია მართალი, რატომ არის სწორი და ასე შემდეგ. Ну, ალბათ ძალიან დაიტანჯებით თქვენც და შეიძლება ბოლომდე ვერ თქვა ის საქმელი, რაც მინდა. სინამდვილეში ძალიან მარტივად არის საქმე. არსებობს ბევრნაირი ხედვა არსებობს, რატომ შეიძლება იყოს თანამედროვე კოსმოლოგია სწორი. ერთი არის ძალიან მარტივი, რომელიც ფაქტიურად ყოველას ესმის და პრინციპში არავისთან ამხრივ, ასე ვთქვათ, პრობლემა არ არის. ეს რა შეიძლება რა არის ეს ხედვა? რატო არის სამყარო უფრო ძველი ვიდრე რამდენიმე 1000? საიდან ჩანს ეს? ამას ქვია სინათლის მეთოდი. ესე ვეძახით ჩვენ, აი მოკლედ რომ დავარქვათ, ეს რა არის? ჩვენ იმისთვის რომ ჩვენ დავინახოთ რაიმე სხეული, თუნდაც აი სხეული დავინახო მე, საჭიროა რომ იქიდან ჩემამდე სიგნალი მოვიდეს. ანუ სინათლე დაეცა ამას, აი რეკლა მოვიდა ჩემამდე. მაგრამ სინათლე ვრცელდება სასრული სიჩქარით. 300000 კილომეტრი წამში. ესე იგი, რაც უფრო შორს არის ის ხეული ჩემგან, მით უფრო დაგვიანებული ინფორმაცია მოდის ჩემამდე. მარტივად ვთქვათ, ჩვენი სამყარო არის ერთგვარი დროის მანქანა. რაც უფრო შორეულ ობიექტს უყურებ, მით უფრო წარსულში იყურები. ხო? მაგალითად, ძალიან მარტივი რამ. მაგალითად, მზე. ჩვენ მზეს ვხედავთ 8 წუთიანი დაგვიანებით. ანუ ეს რას ნიშნავს? აი, რასაც ხედავთ, ეს სხვა შორის არის გადაღებული ერთ-ერთი მზის ობსერვატორიის მეშვეობით, ანუ ეს არის სპეციალური ობსერვატორია, რომელიც მზის გარშემო დაფრინავს. გადაღებულია მისი მეშვეობით, ძალიან ახლოდან იღებს რეალურად და ხედავთ რა ხდება მზეზე, მაგრამ ხედავთ როდის.
ჩვენ ხედავთ იმდენით გვიან, რამდენითაც, ნუ რამდენსაც ანდომებს სინათლე ჩვენამდე მოსასურველად, იმიტომ რომ ეს ობსერვატორია სინათლის სპექტრში, ნუ პრინციპში და არა მარტო სინათლის, ხილოს, არამედ უხილავს სინათლის სპექტრში საკვირდება მზეს. ნუ ეს ერთ-ერთი საინტერესო მოვლენა ამოფქვევებს, ეს ამოფქვევებს რო ეძახიან ხოლმე და ხალხს რო ხანდახან წნევა უწევს და რაღაც, პრინციპში ეს პირდაპირ კორელირებს. აი ეს მოვლენა რომ თქვა ჩვენ თუ ახლა ვუყურებთ ამას და თუ ეს არის რეალურ დროში, სხვა შორის შეგიძლიათ ნახოთ ონლაინ რეჟიმში რეალურ დროში ჩართული მზე, როგორ გამოიყურება, ის რეალური დრო გულისხმობს 8 წუთიან დაგვიანებას მაინც. ეს არ არის მკისიერი, იმიტომ რომ ნუ მანძილი ჩვენ შორის ისეთია, რომ ნუ ესე იგი ამ დროს ჭირდება 8 წუთი. არის ერთ-ერთი ულამაზესი გალაქტიკა Андромедас галактика ქვია მას. რომელიც საიდან რომელსაც ჩვენ როცა ვუყურებთ და ჩვენ მას ვხედავთ ხილულ სპექტრში ვხედავთ ტელესკოპის მეშვეობით, ოპტიკური ტელესკოპის მეშვეობით. ჩვენ ვხედავთ 2.700.000 წლის დაგვიანებით. ანუ რატო ვხედავთ ასე გასაგებია ხო რომ სინათლემ როცა ის დატოვა სინათლის პირველმა ნაწილაკმა ან რომელიმე დატოვა, მან წამოიღო ინფორმაცია დატოვების მომენტიდან. მაგრამ გზაში მოფრინავდა აი 2.7 მილიონი წელი. ესე იგი ჩემთან რომ მოვიდა, ნუ მოიტანა ის ინფორმაცია, რომელიც ანდრომედას გალაქტიკას ჰქონდა მაშინ. ანუ მე როცა ვხედავ ანდრომედას გალაქტიკას, მე ვხედავ თუ როგორ გამოიყურებოდა ის 2.7 მილიონი წლის წინ და არა თუ როგორ გამოიყურება ის ახლა ამ წუთში. დაგვიანებით ხედავ. გადავაჭარბეთ ხო უკვე იმას, კრეაციონისტების შკალას, დროის შკალას. ძალიან საინტერესო კვლევები არის ჰაბლის ტელესკოპზე. ჰაბლის ტელესკოპი ეს არის აი. ნაჩვენები მაქვს. ეს არის ტელესკოპი, რომელიც სატელიტური ტელესკოპია, ანუ სატელიტია. ჩვენს გარშემო ტრიალებს, გატანილია ორბიტაზე. ატმოსფეროდან აწეულია იმისთვის, რომ რაც შეიძლება მაღლა იყოს ატმოსფეროდან და ჰაერმა, ანუ ატმოსფერომ არ შეუშალოს ხელი მოსულ სინათლეს კოსმოსიდან, ანუ მოწმენდილი ცარო იყოს პირდაპირ მარტივად რო ვთქვათ. და ამ გალაქტიკამ ამ ტელესკოპმა აღმოაჩინა რამდენიმე, მე ერთ-ერთი გაჩვენეთ, ერთ-ერთს გიჩვენებთ, რამდენიმე ყველაზე შორეული გალაქტიკა. აი ეს გალაქტიკა, რომელიც ახლა აქ არის ნაჩვენები, არის 13 მილიარდ 100 მილიონი წლის სინათლის მანძილზე, ანუ სინათლის წლის მანძილზე, ანუ ეს არის დაგვიანება წარმოადგენს, ანუ მანძილი იმდენად დიდია, რომ ახლა კი მე დავინახე ის გალაქტიკა, ამ წუთში დავინახე. მაგრამ ამ წუთში როგორ ის დავინახე, ასე ეს გალაქტიკა გამოიყურებოდა 13.1 მილიარდი წლის წინ, იმიტომ რომ მთელი ეს დრო ეს სინათლე შემამდე მოდიოდა. ამიტომ დაგვიანება არის 13.1 მილიარდი. თუ გავითვალისწინებთ, რომ სამყაროსლოვანება არის ურაღაც 13.8, ესე იგი ფაქტიურად 7 დიდიაფეთქების მომენტიდან 700 მილიონი წლის შემდეგ საკმაოდ ახალგაზრდა გალაქტიკაა ეს კონკრეტულად. უკვე ეს გალაქტიკა არსებობდა, ეხლა შეიძლება აღარც არსებობს, შეიძლება არც ასხივებს, ანუ ეხლა ამ წუთში შეიძლება მე რომ ეხლა ამ წუთში გავიგო გალაქტიკა როგორ გამოიყურება, მე უნდა კიდევ 13.1 მილიარდი წელი დაველოდო. იმიტომ რომ ეხლა რომ გალაქტიკა დატოვა სინათლემ, იქ 13.1 მილიარდი წლის შემდეგ მოვა ჩემამდე. ნუ ხადე მე არ მეყოფა ეს დრო, მაგრამ ნუ ვამბობ წმინდა მათემატიკურად რა როგორ გამოიყურება. ანუ რის მომიდა ნახეთ, თუ სამყაროს წლოვანება არის 6000 წელი, ნუ 10000 წელი. მაშინ ეს გალაქტიკები ვინ არიან? სინათლე მოდის, ეს სინათლე მოვიდა შემამდე, აი ამდენი წლის, ამდენი წელს მოფრინავდა და თუ ამდენი წელი მოფრინავდა, ესე იგი სამყაროს წლოვანება მინიმუმ ამდენი მაინც უნდა იყოს 3.1. ხო? და კიდე უფრო მაგარი, რაც გითხარით, აი ეს რელიქტური გამოსხივების სურათი, ყველაზე ადრეული სამყარო ჩვენ სამყაროს ფოტო გვაქვს ჩვენ, აი ეს არის. აქ ჯერ გალაქტიკები არ არის, არცერთი გალაქტიკა არ არის. პირველი გალაქტიკები დაახლოებით დიდაფეთქების მომენტიდან სადღაც ესე 700 მილიონი წლის შემდეგ იქნებიან, 600-700 მილიონი წლის შემდეგ და აქ ჯერ სულ რაღაც 380.000 წელია გასული. ფაქტიურად 13.8 მილიარდი წლის წინანდელი სურათია ეს. აფეთქების მომენტი არ არის, მაგრამ ნუ ძველი სურათია. სინათლის მეთოდი ფაქტიურად პირდაპირ ადასტურებს იმას, რომ არაფერი მსგავსი, რომ სამყაროსლოვანება ნამდვილად არ არის რამდენიმე ათასი წელი. ამაზე ლაპარაკი აბსურდია. ამაზე ლაპარაკი აბსურდია ნამდვილად, მაგრამ ნუ ახლა რეაციონისტები არიან, რომ ამასაც არ შემოედავონ. პრინციპში კონცეფცია შეიძლება ნებისმიერი იყოს მეცნიერებაში. აი მეცნიერების ერთ-ერთი მეცნიერებას კონცეპტუალურად რა განასხვავებს ფსევდომეცნიერებისგან, ერთ-ერთი მომენტი ის არის, რომ მეცნიერება უნდა იყოს უარყოფადი. ახლა შეიძლება ბევრს შეიძლება მოიჩვენოს ეს რა აბსურდია. კი, მეცნიერება მხოლოდ მაშინ არის მეცნიერება,
მეცნიერული კონცეფცია, თუ ის პრინციპში არის უარყოფადი. ანუ თქვენ თუ ეჭვგებარებათ, რომ გრავიტაცია მუშაობს, შეიძლება პანჯერა გააღო და გადახდეთ. Ну, არ გიჩვენეთ ხადი. მაგრამ ნახავთ, რომ იმუშავებს ნამდვილად გრავიტაცია და დავარდებით, ხო? მაგრამ ეჭვი შეტანა სამეცნიერო კონცეფციაში ყოველთვის შეიძლება. უფრო მეტიც, ეს არის მისი ერთ-ერთი მთავარი ნიშანი. ხო და ნუ კი ბატონო, ეს ბერი სატერფილდი თulis რომ გამოსავალი ხომ და მოიძებნოს ახლა როგორმე. სინათლის მეთოდი ნამდვილად მუშაობს არაკრეაციონისტულად, ხო? და ნუ პირველი რასთავში მოგივა რა არის? ახლა დიდი ამას დიდი ფიქრი არ ჭირდება. ნუ ის არის რომ სავარაუდოდ. თავიდან იყო ძალიან დიდი სიჩქარე სინათლის. შემდეგ ძალიან შენელდა და ნუ ეს თქვათ 100 საუკუნეში, ანუ 10000 წელში, მოდი ეს თქვათ, სამყაროს სლოვანებას კრეაციონისტები ათარიღებენ ხოლმე 6-დან 10000 წლამდე ესე, აი ამ შუალედში. 100 საუკუნეში მან იგივე მანძილი გაიარა რეალურმა სინათლემ, რასაც გაივლიდა აი ამ დაბალი სიჩქარის მქონე ჩვენ დღეს რომ მივიღეთ ვითომ შენელებული სინათლე, ვითომ სინათლე სიჩქარეში ნელდება, გაივლიდა თქვათ, აი მილიარდობით წლების განმავლობაში. Ну, концепция არაფერ წინ არ უდგას, პრინციპში შეიძლება როგორც ჰიპოთეზა წარმოაჩინო კონცეფცია, ну, შეიძლება. ეხლა ანალიზი რას გვთავაზობს? თუ აი წარმოიდგინეთ, რომ არსებობს სამყაროში საათი, კოსმოსური საათი. საათი თვისებრივად ვინ არის? ეს არის რაღაც მოწყობილობა, რომელიც პერიოდულად რაღაც სიგნალს აგზავნის. აი იგივე ციკ ციკ ეს ერთი წამი დაუშვათ. ან ერთი საათი, ხო? ან რაღაც სხვა დროის შუალედის მერე. არსებობს თუ არა ეგეთი საკმაოდ ზუსტი საათი სამყაროში. ან ძალიან ზუსტი. Ну, магра зусти. Ту ეგეთი საათი არსებობს და თუ ის ყოველ ერთი ეგეთი დროის მერე გვიგზავნის ჩვენ სიგნალს, აი გვესმის ეს იღებს სინათლის ეს იმას, რა ქვია, მუჩს და ისვრის ჩვენკენ. Ну, ოღონდ ყოველ ერთი ეგეთი დროის შემდეგ. Машин, ეს სინათლე რაც დრო გადის, ხო უფრო ნელდებოდეს და რაც უფრო დრო გავა, რაც უფრო მეტი დრო გავა, მით უფრო დიდ შუალედებს მივიღებ ამ ობიექტიდან წამოსულ იმპულსებს შორის დროის შუალედებს. რა თქვი ვერ გაიგეთ ხო? აი. ეხლა ვიტყვი სხვანაირად. კოსმოსში არსებობს ესეთი ობიექტები, ქვია პულსარები. ეს არის კოსმოსური საათები. ანუ რა არის? პულსარი ეს არის ვინ? აი, ქვემოთ რეალური სურათია, გადაღებული ჰაბლის ტელესკოპის მიერ სხვა ჯერს. და ზემოთ არის სქემატური სურათი. ეს არის ჩამქრალი ვარსკვლავი. ვარსკვლავი ჩაქრა, გაცივდა. ამოწურა თავის საწვავი, წყალბადი, ჰელიუმი, ყველაფერი ამოიწურა, გაცივდა, რო გაცივდა, დაიწყო შეკუმშვა. აი ეს ძალიან სწრაფად რეალი და რანუ რაღაცის გამო ეს ვარსკვლავ იწყებს ძალიან სწრაფად რეალს, ხოლმე დეტალებში არ წავალთ, თუმცა საკმაოდ ცნობილია ფიზიკის სტუდენტებმა იციან ეს რატომაც. ამ რეალის გამო რაღაც მოვლენის ასევე იმის გამო რომ ამ ობიექტს გააჩნია ესე ორი მიმართულებით გააჩნია გამოსხივების ახი. როცა ეს ნატურა გვიყურებს ჩვენ, ნატურა დავარქვათ პირობითად გამოსხივების არხს, ხო? машин მე ვხედავ გამოსხების მაქსიმუმს და როცა აღარ შეტრიალდება აი იქ როგორც არის პიკი მე მომანათებს მაქსიმუმში ეს პიკი აღარ მომანათ გაიწევა ოდნავ მინიმუმშია პულსარები ბრუნ ესე იგი ეს არის ბრუნავი ვარსკვლავი რომელიც ასხივებენ პერიოდულად უბრალოდ ბრუნავენ გარკვეული პერიოდით გააჩნია პულსარს ზოგი საშუალოდ ერთ წამიანი პულსარებია წამში ბრუნავს ერთ ბრუნს ერთ წამში ერთხელ აკეთებს ეს ძალიან საინტერესო ეს რო წარმოვიდგინოთ რამდენად პატარა დროა ეს პულსარები არის რამდენიმეჯერ მძიმე მზეზე. ახლა მზე რო დაატრიალოთ წამში ერთხელ. ეს ადვილი არ არის, ხო? ხვდებით რა ენერგეტიკაზე ელაპარაკი. და რამდენიმე პულსარია ნაპოვნი, რომელიც წამში ტრიალებს 30ჯერ მაგალითად. აი მზე რო წამში 30ჯერ დაატრიალოთ. მაგრამ ეხლა მთავარი რა არის? ესეთი ობიექტები არსებობს. და ეს ობიექტები აღმოჩენილი იქნა 1967 წელს. აი 57 წელია ვაკვირდებით ჩვენ ამ ობიექტებს. და ჯერჯერობით არც ერთი ასეთი პულსარი არ გიპოვია, საიდანაც მოსული, ასე ვთქვათ, სინათლე აჩვენებდეს იმ დაგვიანებას, რასაც ბატონი ბერი სეტერფილდი გვთავაზობს. Ну, ესე იგი აბსურდი, აბსოლუტური აბსურდი, იმიტომ რომ არაფერი საერთო მეცნიერებასთან მას არ აქვს. დიახ. ხო, საქმე ის არის, რომ 47 წელი პატარა დრო არ არის, იმიტომ რომ ჩვენ იმდენად კარგი გამზომი ხელსაწყოები გვაქვს დღეს, რომ თვითონ თეორიის ფარგლებში, რასაც სეტერფილდი თავაზობს, ჩვენ ამ ცდომილებას გავზომავდით. ანუ ეს 47 წელი პატარა არ უნდა იყოს თავად იმ თეორიის მიხედვით, ჩემი თეორიის მიხედვით არა, მათ თეორიის მიხედვით. არ უნდა იყოს. და ხელსაწყოები უფრო ზუსტი გვაქვს, ვიდრე იქ იქნება ცდომილება. ანუ გავზომავდით რა. მაინც არ ჩანს. 47 წელი თქვათ, რომ აკვირდები ერთი და იგივე პულსარს,
უნდა ნახო განსხვავება, რომ განსხვავება რა თქმა უნდა არ იქნება, საათით ვერ დაიჭერ ამ განსხვავებას, მაგრამ ამ განსხვავებას დაიჭერ ეგრეთ წოდებული ატომური საათებით, რომელიც არის ძალიან ზუსტი საათი. Да их, так вот, ერთი წამის ანალოგი ძალიან პატარა დრო არის. გაცილებით პატარა დროა. აქილევსის გუსლი არის კრეაციონისტებისთვის რადიომეტრული დათარიღება. ეს რა არის? ჯერ ესე იგი, ну, აღმოჩნდა რომ ზოგიერთი ბირთვი, აი, მოკლედ, ჩვენი აი მეც შევდგები ატომებისგან, ну, მოლეკულებისგან, მოლეკულები ატომებისგან. და ყველა ატომში არის ბირთვი. ეს ბირთვი არის საკმაოდ ისეთი კომპლექსური სტრუქტურა. იქ არიან ნეიტრონები, არიან პროტონები, სხვა სხვა რაოდენობით, სხვა სხვა ფარდობითი წილით. აღმოჩნდა რომ ზოგიერთი ბირთვი არის რადიოაქტიური. ამათ ეს ტერმინი ყველას გაიგიათ. რა გულისხმობს ახლა ეს ტერმინი? გულისხმობს იმას, რომ ზოგიერთი ბირთვი შემთხვევით, აი მაგალითად, ურანი, ესა პლუტონიუმის ბირთვი, შემთხვევით უცბად ასხივებს ჰელიუმის ბირთვს. Ну, это ратом гелиумის ბირთვს, მაინც და მაინც ატომის დეტალები არ არის მნიშვნელოვანი თქვენთვის. Უბრალოდ არის რიგი ბირთვებისა, რომლებიც არ არიან სტაბილური. ჩვენ ზირთაც შევდგებით სტაბილურით, იმიტომ რომ ჩვენ რომ შევდგებოთ არასტაბილურით, ჩვენ უცხო დავიშლებოდით და აღარ ვიარსებით. ამიტომ რეალურად, ну, ხადია, ჩვენში ჭარბობს სტაბილური ბირთვებისგან შემდგარი ატომები. ზირთაც და ძალიან დიდ წილად ჭარბობს ეგენი. მაგრამ, საერთოდ ბუნებაში არიან არასტაბილური ბირთვებიც. და გარდაიქმნებიან შედეგად რა გამოდის, რომ მე შემიძლია ყველა ნივთიერება რადიოაქტიური ვიპოვო და დავიწყო ჩატარება მასზე ცდების, ანუ რა ცდების. თქვათ, დავინიშნე რამდენი ბირთვია დღეს. მე რაღაც დროის მერე აღმოაჩინე, რომ განახევდა ბირთვების რაოდენობა. მე ესე იგი, დაუშლელი ბირთვები განახევდა. ხო, ანუ თავიდან იყო რაღაც ჯამი, შემდეგ მისი ნახევარი დამრჩა. აღმოჩნდა, რომ იგივე დროის მერე კიდევ განახევდება დარჩენილი. და მე შემიძლია ყოველ თქვათ ახალ რადიოაქტიურ ნივთიერებას მოუძებნო თავისი, ესე ვთქვათ, აი ეს წირი, რომელიც იქ მაგ დახატული, როგორი ტემპით იშლება. დაშლის ტემპი ყველა საკ თავისი და ამის გაზომა შეიძლება და ნუ ასე ვთქვათ, კატალოგებს შეიძლება დავაკატალოგო. შევიტანო, ამ ბირთვის დაშლის ტემპი არის ასეთი, იმისი უფრო სწრაფი, ან უფრო ნელი და ასე შემდეგ. რას მაძლევს ეს? ვთქვათ, მე ვიცი რაღაც ნივთიერება მაქვს და ვიცი თავდაპირველი massa ნივთიერების როგორი იყო თავდაპირველი. ვიცი როგორია დღეს. ну თქვა დღეს არის დაუშვოთ აი იქ იყო 100, აქ არის 25. თუ ეს გრაფიკი მე ასევე ვიცი და მე თქვი რომ დაკატალოგებული მაქვს მეთქი. მე შემიძლია შევხედო ქვემოთ დღეებია გადაზომილი, შევხედო რამდენი დღე გასულა იმ მოვლენიდან. ანუ რამდენ დღეში დაიშალა. მე შემიძლია დღე გავიგო რამდენი რა ხანი გავიდა დაშლის ეტაპიდან. დაშლის ეტაპის დაწყებიდან. ამ პრინციპზე 10 დღე ამ შემთხვევაში, ხო? ამ პრინციპით არის შემოწმებული ის, რომ დედამიწის უძველესი ქანები და ახლა 4 მილიარდი წლისაა ამ პრინციპით. კალიუმ არგონის დათარიღება მეთოდი არსებობს, ეს რა არის? ესე იგი, რადიოაქტიური კალიუმი. კალიუმი არის არარადიოაქტიული, მაგრამ რადიოაქტიური კალიუმი იშლება, ნუ ჯერ კალციუმად, გაიგეთ ალბათ კალციუმი ყველას. ის კალციუმის რადიოაქტიურია და შემდეგ იშლება გადადის არგონში. არგონი ინერტული გაზია სხვა შორის. და ნუ აი ეს კალიუმ არგონის მეთოდი, აი ეს დაშლის პერიოდი ამ პრინციპზე დამყარებით, თურმე აღმოჩნდა რომ დედამიწის ქანებში ეს ნივთიერებები არის გარკვეული რაოდენობით და თქვენ შეგიძლიათ გაიგოთ დღეს რამდენია რადიოაქტიური ნივთიერება რამდენი დარჩა. ჩვენ ვიცით თავიდან რამდენი იყო ეს გეოლოგიური კვლევები ამას ემსახურება, რომ გავიგოთ როგორი იყო თავიდან, როცა თქვათ ამოიფქვა ლავა. და აი ამოფქვევიდან რა დრო გავიდა, ხო? მე შემიძლია თუ ვიცი კალიუმ არგონის შესაბამისი აი ეს წირი, რომელიც აქ მიხატია, რომელიც პირობითი ნახატია ამ შემთხვევაში, მე შემიძლია დავადგინო რა დრო გავიდა, როცა მოხდა აი ეს ამოფქვევა. და თქვათ ერთ-ერთი უძველესი ქანები დათარიღებული როგორც 19.19 მილიარდი წლის წინანდელი. ანალოგიურად დათარიღებულია მეტეორიტების წლოვანებაც. ნუ მეტეორიტები არის დაახლოებით აი ეს 4.5 მილიარდი წელი. რა ძალიან კარგად ჯდება საერთო სურათში, საერთო კოსმოლოგიურ სურათში, იმიტომ რომ ზის სისტემა დაახლოებით 5 მილიარდი წლისაა. და შესაბამისად მეტეორებიც, რომლებიც ეცემიან დედამიწას, მეტეორიტები ხდებიან, ისინიც იმ წლოვანების უნდა იყვნენ. მოკლედ ეს არის, თქვათ, მე სამეცნიერო სურათი, როგორ ათარიღებენ. ახლა ნუ რას გვთავაზობენ კრეაციონისტები? ისინი ამბობენ, რომ ანუ აი რა უნდა შემოგთავაზონ. ერთ-ერთი ვარიანტი დარჩა, ხო? რომ ურანის, სხვა შორის ხარ. ადამიანს ურანი რატო, მაგრამ ნუ, აი.
ახლა ვახსენე კალიუმი და არგონი. Ну, ურანის ნახევარდაცვის პერიოდი დროში იცვლება. Ну, სხვა გზა არ დარჩა პრინციპში, ну, დროში უნდა იცვლებოდეს იმისთვის, რომ გაამართლო დაბალი ცვლოვანება, ახალგაზრდა დედამიწის თეორია, ხო? უნდა თქვა, რომ ну, ესე იგი, ამ თეორიაში, აი, ამ თეორიაში რაც მე ვთქვი, ნახევარდაცვის პერიოდი და რადიო ბირთვული ფიზიკა შეისწავლის მაგას, იქ ითვლება, რომ ნახევარდაცვის პერიოდი, ანუ დაშლის ტემპი დამოკიდებული დროზე არ არის, ანუ დღეს ამ ბირთვს თუ მეავიღებ დაშლის ტემპი დღეს რაც არის, იგივე იყო 2 მილიონი წლის წინაც და იგივე იქნება 2 მილიონი წლის შემდეგაც. თეორიაში ეს ჩადებულია, მაგრამ ახლა პრინციპში მითქვა, რომ თეორია სწორია, ხო? პრინციპში ხო შეიძლება თეორია შეგდეს. პრინციპში კონცეფციის დონეზე, ვთქვათ, ჰენრი მორისი შეიძლება მართალიც არის. მაგრამ საქმე რაშია? მე გითხარით, რომ ჩვენ უამრავ კოსმოსურ ობიექტს ვაკვირდებით კოსმოსში. ა ჩვენ ვაკვირდებით მათ შორის ანდრომედას გალაქტიკას. სადაც ვაკვირდებით მიმდინარე პროცესებს იქ ვარსკვლავებში, სადაც მიდის ბირთვული პროცესები. ანუ ჩვენ ფაქტიურად ხედავთ ბირთვულ პროცესებს 2.7 მილიონი წლის წინანდელ პროცესებს. და როცა ვუყურებთ როგორი ტემპით მიდის იქ პროცესები, ძალიან მარტივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნახევარდაშლის პერიოდი დღეს და 2.7 მილიონი წლის წინ იყო იგივე. მარტო ანდრომედას კი არ გავჩერდები, შემიძლია დავისხმოთ ყველაზე უძველესი გალაქტიკას გაჩვენეთ 13.1 მილიარდი წელი, ხო, ერთ-ერთი უძველესი. ანუ რეალურად დაშლის ტემპი დამოკიდებული დროზე არ არის და აქ, ვთქვათ, ეს არ არის არც ანაქრონიზმი, ეს უბრალოდ არის, ну, დიდი შეცდომა, იმიტომ რომ, ну, სხვა არაფერი არ, ვთქვათ, არაფერი აღარ დარჩა რეალურად ამ. იმის რომ ეს კონცეფცია რაღაცნაირად გაამართლო. ეხლა სადია როგორ? არა, ხო და არ ხო. არა, წინ არგუმენტი მართალია, სინათლე, ხო, შემიძლია პირდაპირ წინ არგუმენტში დავრჩე და არც კი ვახსენო ეს. არა, წინ არგუმენტი მართალი არის თუ შენ უყურებ იმას, რა ქვია, თუ შენ სინათლის თეორიას პულსარზე შეამოწმებ და მიიღებ, რომ პულსარიდან მოსული ერთ-ერთი კრიტერიუმი პულსარია. პულსარიდან მოსული, რა ქვია იმას, დრო, ესე იგი, მოსულ სიგნალებს შორის შუალედები იცვლება, იზრდება. უფრო უნდა იგვიანებდეს. და თუ ამას ვერ ხედავ, მორჩა. ესე იგი, სინათლე, ხო. როგორც გინდა, ისე იყოს. არა, თუ იმდენად არა, კოსმოლოგიაში არის ცვლადი სინათლეშიჩქარის თეორიები. მაგრამ ყველგან ჩადებულია ისეთი პარამეტრები, რომ ის მოდიოდეს თანხვდენაში დაკვირვებებთან. არის რამდენიმე, ასე ვთქვათ, მიდგომა, სადაც შეიძლება ჩათვალოს, რომ სინათლის და არა მარტო სინათლეშიჩქარე, სხვა მუდმივები, აი, ბუნებაში არის კონსტანტები, ხო? ასევე ცვლადია დროში, მაგრამ ძალიან ნელა კოსმოლოგიურ სკალაზე იცვლება. ანუ იცვლება ისე კი არა, თქვათ, 100000 წელიწადში, ან 10000 წელიწადში, ასე ვთქვათ, ტემპი. არამედ იცვლება მილიარდობით წელიწადში. კი, ეგეთ თეორიები არის, მაგრამ ეს თეორია არანაირად არ შველის ამ მიდგომას, რა ამას ვამბობ. Ну, реально креационистები, ახლა აქ თან ის არის, თან უცნაურია ხოლმე დამოკიდებულება. ერთი მხრივ ამბობენ, რომ ესე იგი, ну, ევოლუცია არ მოწონთ, მაგრამ მეორე მხრივ იზრდებული არიან, თქვა, რომ ეს ინაციჩკარე დროში იცვლება. Ну, ესე იგი ევოლუციებს. ეგ მაინც ევოლუცია, ანუ თან არ მოწონთ, თან მოწონთ. მაგრამ მთელი აი მიდგომა ეს არის, არასისტემურობა, როგორც ეს ხოლმე ამ ფსევდომეცნიერული კონცეფციების არის, სწორედ ეგეთი. ხო. ა პულსარის სიჩქარეს ისევე მუდმივი არ არის, ძალიან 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 ნელა ნელდება. იმის გამო რომ ის ასხივებს ენერგიას, კარგავს და ძალიან კი, ამას ეს იზომება და ეს არის, აი, როცა პულსარებს აკატალოგებენ, ერთ-ერთი მთავარი პარამეტრი არის პერიოდი ბრუნვის და მეორე მთავარი პარამეტრი არის ბრუნვის ტემპის შემცირება. არის. ოღონდ ეს ტემპი ძალიან პატარაა. ეგეც იზომება. ანუ როცა გაზომავენ დროს მოსიგნალში, მაგას სიტუაცია მეტადა. კი, რა თქმა უნდა. და ეს ტემპი პულსარი ძალიან ნელა ჩერდება. დაახლოებით 1 მილიონი წელი უნდა საშუალო ტიპის პულსარს რომ გაჩერდეს. აქედა შეგვიძლია აღადგინო, ну, დაახლოებით წრფივი მიახლოებით როგორი იყო ესა. ხო. ეხლა ხო სხვა შორის აქ ძალიან საინტერესოა, ესე იგი, ბევრი არგუმენტი არსებობს ხოლმე. ერთ-ერთი არგუმენტი ალბათ შეიძლება მოკრად ყური,
რამდენიმე ფილმიც არის გადაღებული ამაზე, რომ თვარის მტვერის მოიკრავთ ყურია გეთრამეზე, თვარის მტვერი. რომ ასე იგი არის თურმე თეორიით რომ გამოთვალო გამოვა ძალიან დიდი თუ სამყარო არის ძალიან წლოვანი და როცა ნუ არმსტრონგი დაჯდა მთვარეზე მტვერის ისკი არ იყო ძალიან დიდი და თუ პირდაპირ ეს თქვა წრფივად წრფივ მიახლოებას გააკეთებ შეგიძლია თქვა რომ ესე იგი მთვარე პრინციპში არ ყოფილა ძალიან წლოვანი იმიტომ რომ თუ მტვერის დადების ტემპი მთვარეზე არის ასეთი, მაშინ 14 მილიარდი წლის განმავლობაში, ნუ ანუ 5 მილიარდი წლის განმავლობაში, რაც ჩვენი სისტემა არსებობს, ის გაცილებით მეტ მტვერს დაიდებდა. ამას ყია, ასე ვთქვათ, სწორხაზოვანი აზროვნება და საერთოდ ზოგადად ეს არასწორი, იმიტომ რომ მაგალითად ორი საუკუნით ადრე, 19 საუკუნის ბოლოს, საფრანგეთის პარლამენტმა ძალიან საინტერესო გაწყვეტილება მიიღო. მას თქვეს, რომ 100 წლის შემდეგ, იქიდან 100 წლის შემდეგ, პარიზში იქნებოდა დიდი პრობლემა ნეხვის არსებობის. რატომ? მათ ესე იგი ისინი უყურებდნენ როგორი ტემპით იზრდებოდა ქალაქში ნეხვის რაოდენობა. Ну, რაღაც ну, საკანალიზაციო ის არ იყო кай. და წრფივი აპროქსიმაცია გააკეთეს 100 წლის მერე რა უნდა იყოს, ანუ დღეს პრინციპში დაახლოებით. Ну, ხა საფრანგეთი რომ აქ დღეში არ არის, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. ანუ მე მისვამინდა რომ პრინციპში მეცნიერული მიდგომა, ეს არის კომპლექსური მიდგომა, სადაც საჭიროა, სადაც წრფივი კანონი მოქმედებს, უნდა დაასაბუთო რომ მართლა მოქმედებს, სადაც არ მოქმედებს, ну, უნდა თქვა რომ არ მოქმედებს. უნდა აჩვენო რომ არ მოქმედებს. დიახ. ну მე არა მერაც ვიცი არა კრეაციონიზმი არის საერთოდ რელიგიური კონცეფცია ოღონდ გადაბრუნებული რელიგიური კონცეფცია ამას ახლა თუ დეტალებს შევახები მე დრო რამდენი მაქვს არა თუ ეს საწავიდა საქმე ისაა რომ არა ესე იგი ერთნაირი ტემპით არ ხდებოდა მეტეორიტებით ბომბარდირება იმის რა ქვია თუ არის ერთნაირი ტემპით არ ხდება ტემპი განსხვავებულია სხვა იყო დრო როცა იყო ძალიან მაღალი ტემპი ესე ვთქვათ ბომბარდირებისა საიდანაც პტვერი ჩდებოდა ну აი მოკონდა კოსმოსიდან და ეგ ამის შეუნებად შეიძლება ანუ ეს საერთო კოსმოლოგიურ და ასტრონომიულ სურათში ძალიან კარგად ზის ჯდება აი როგორ გვესმის ახლა რა თქმა უნდა მეცნიერებაში პრობლემები უნდა იყოს და არ იყიდებოდეს მაგრამ არა მაგდონეზე რა მაგას ვამბობ და ეგ მომენტი ძალიან კარგად ჯდება სხვა შორის მაგაზე იყო მაგაზე მართლა იყო რამდენიმე სამეცნიერო სტატია დაიწერა სამეცნიერო არ ფსევდო არ მეცნიერო რომ თვარეზე მოსალოდნელია მაღალი თქო ფენა მტვერის მაგრამ ის აბსოლუტურად მიიღო სამეცნიერო საზოგადოება იმიტომ რომ მაშინ ჩვენ ჯერ არტეფაქტი ანუ არ ქონდა არ ვიყავით ასული იქ და პრინციპში ამას რატომაც არა განიღილავდნენ ასტრონავტები ეს პრინციპში რომ ყოფილიყო ძალიან სქელი ნუ პრობლემა იქნებოდა ხო ხა იქ საუნდა დადგე თუ ეს მტვერი ის არის ნუ თათან გრავიტაცია არ არის დადგენილი არ არის და ასე შემდეგ ხო ეხლა ესე იგი, ну, საერთოდ კიდევ ერთ-ერთი არგუმენტი ხა რეალურად, როცა როდესაც ლაპარაკია კრეაციონისტებს ძალიან კარგად უნდა ნახო ვინ არიან განათლება და ამავე. თქვენ ახალთ იქ სა ვისაც განათლება სამეცნიერო აქვს, მე სპეციალურად ავარჩი ის ხალხი, ვინც გაჩვენეთ, ვისაც აქვს განათლება მიღებული ნორმალურ უნივერსიტეტებში. ანუ მიიღეს, თქო ფიზიკოსები არიან, გეოლოგები არიან. თუმცა მე აღარა გაუგზელებიათ მუშაობა არც ფიზიკაში, არც გეოლოგიაში. არამედ აგზელებენ მუშაობას აი მიმართულებით. ანუ ვინ არის ფიზიკოსი, ხო? ანუ ვინ არის მეცნიერი? მეცნიერის პროდუქტი არის პუბლიკაცია. და პუბლიკაცია არ არის, თქო მე რაღაც დავწერე და ჩემს, თქო ჩემი კანტორის ჟურნალში გამოვეცი. მე უნდა გამოვეცი საერთაშორისო ჟურნალში. სადაც გადის რეცენზირებას. გააგზავნი, ან მიიღებენ, ან არა, იმიტომ რომ რეცენზენტი ყავს ერთი ან რამდენიმე. ეს არის სტანდარტული გზა. და ნუ კრეაციონისტთა, ასე ვთქვათ, 100%-იანი უმრავლესობა იქცევა ასე. არსებენ თავის ჟურნალს, აი საკუთარი კანტორა, მაგეთო თქვი და იქ აქვეყნებენ თავის, ასე ვთქვათ, სამეცნიერო სტატიებს. ამიტომ როცა მან დაწერა გამოქვეყნა ის თავისი შრომები, ჯერ დასაბუთებული არ იყო ის თეორია სწორია. ამიტომაც საჭირო იყო მთელი ამ გზის გავლენა. ძალიან საინტერესო კრიტერიუმს გვთავაზობს, ეგრესტული მერტონის ნორმები ქვია. ეს არის რა? ეს ადამიანი გახლავთ სოციოლოგი გარდაიცვალა უკვე, რომელსაც ასევე ერთ-ერთი კრიტერიუმი, ну, ასე კრიტერიუმი შემოიღო, კრიტერიუმთა, ასე ვთქვათ, გრადაცია შემოიღო, მეცნიერება რას უნდა აკმაყოფილებდეს, მეცნიერული კონცეფცია. Ну, ორიგინალობა რაღაც ახლე უნდა იყოს. უნდა იყოს მიუკერძოება, არანაირი პიროვნული მიზეზი არ უნდა იყოს ამ ასე იგი შედეგის მიღებაში. ხო? ხა დავკვირდეთ არის თუ არა კრეაციონისტებთან ეს. რეალურად კრეაციონისტებთან არის რა? სიახლე არ არის, იმიტომ რომ ისინი ამბობენ, რომ სამყაროს ლოვანება უნდა იყოს ამდენი. ანუ არ ფსარვეზე პრინციპში. ვიცი რამდენია.
მე მხოლოდ ვეძებ რას? ვეძებ იმას, რომ აი როგორმე ვიპოვგზაროთ რითი, რომ მეცნიერება პროგრესირებს. Da akha kreacionistebi printsipshi kreatsiuli mimartuleba kreatsiuli metsnieriba ch'qalebshi esekvi am metsnieriba skhandakhanise moixsenebi khome Christian science romelis aseve tsota iqos aqenebs chrdilis pirlosas da meoresas me orive terminis kristianomosas da metsnierebasas es aris aseve zan vtkot arasori ai am kriteriumit pirdapir moqmdeba metsnieruli konseptsia ais ra chven dges vilaparaket kosmologiya shesanishnavat progresirebs da dges chven gvaqs ძალიან კარგი სურათი, რაზდროგადის უფრო კარგი სურათი გვაქვს, უფრო კაი გარჩევის უნარიანობის ფონე სურათი გვაქვს ადრეული სამყაროს. რაც კიდე ერთი ნიშანია იმისა, რომ მეცნიერება არის ეს სწორად ვითარდება. ანუ ეს მართლაც მეცნიერებაა. კრეაციული იქ არაფერი მსგავსი პრინციპში არ მინახავს არსად. აა სანამ რატომღაც აქ გამომჩა ხო? აი ეს აქ იყო თუ არა ეს? ხო, გამომჩა ძალიან მნიშვნელოვანი კრიტერიუმი, მაგრამ ვიტყვი, არაფერი განსაკუთრებული არ არის. ეს არის პოპერი, ალბათ გაიგიათ, ცნობილი ფილოსოფოს, მეცნიერების, ესე ვთქვათ, ბუნების მეტყველების ფილოსოფიის სპეციალისტი. კარლ პოპერი ამბობს, რომ მეცნიერება განსხვავდება, აი მეც უკვე ვახსენე, განსხვავდება არამეცნიერებისგან იმით, რომ მეცნიერება პრინციპულად არის უარყოფადი. რას ვილაპარაკე, არ ფიქრობთ, რომ ყველაფერს ხაზი გადაუსვი. ფარდობიტობის თეორიას თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ეჭვი. ანუ უარყოფადია. პრინციპში ეჭვის შეტანა ყოველთვის შეიძლება და უბრალოდ თუ ეჭვს შეიტანთ, ნებაიბოდეთ შეამოწმეთ. იმიტომ რომ ეჭვის არ შეტანაზე, ვთქვათ, იმაზე, ეჭვის შეტანაზე არ არის, ვთქვათ, რაღაც ესა რა ქვია, ტაბუ დადებული. აა ნებისმიერი თეორიის უარყოფა პრინციპულად შეიძლება, რაც არ გულისხმობს იმას, რომ თეორია არ არის სწორი. ანუ თქვენ შეგიძლიათ შეიტანოთ ეჭვი, დადგათ ექსპერიმენტი და შეამოწმოთ. ეჭვი გეპარებოთ, რომ გრავიტაცია მოქმედებს, კი ბატონო, აი გადახდით ფანჯრიდან, ხო? დაუშვეთ და ნახავთ, რომ მართლა მოქმედებს. Ну, парашюти აიღებთ და მიხვდებით, რომ თან გადარჩებით ანის. ასე დაახლოებით აკაც. კარლ ამ პრინციპის თანახმად, აი კარლ პოპერის ეს ვთქვათ, ეს კრიტერიუმი არის აი შესანიშნავი ანტი ეს ვთქვათ, ფსევდომეცნიერული მომენტი, იმიტომ რომ ფსევდომეცნიერება აი ეს კონკრეტულად ეს კრეაციონისტული გულისხმობს იმას, რომ სამყაროს ლომანება უნდა იყოს ამდენი და ამის უარყოფა არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს წმენის ფაქტორია. მეორე საკითხი, რამდენი წერია ეს ბიბლიაში? მართლა არ წერია არსად, მაგრამ ამას არ შეხები ახლა. ახლა მე ლაპარაკობ აი მათ არგუმენტებზე. Ну ისინი ამბობენ, რომ მე მწამთან სამყარო არის ამდენი ლომანების. Всё, морча, ეს ფსევდომეცნიერების კატეგორიაში გადავარდა. ხო, ძალიან კარგი ისა აქვს, რა ქვია, შესანიშნავი სიტყვა წარმოთქვა ვერნერ ჰაიზენბერგმა, ეს არის ცნობილი კვანტური ფიზიკის დამაარსებელი, რომელიც იყო ძალიან ისეთი კარგი პრაქტიკოსი ქრისტიანი ასევე. და ნუ იმის გამო რომ ისეთი ძალიან კარგი ის კითხულობდა ლექციებს ასევე სხვა ჩურის ქრისტიანის ფილოსოფიაშიც, გარდა იმისა რომ იყო ფიზიკოსი, შესანიშნავი ფიზიკოსი, ნუ ნობელიანტია. 63 წელს, ну, ბავარიის კათოლიკურმა აკადემიამ ის დააჯილდოვა და იმის წარმოთქმული სიტყვა არის გამოცემული, როგორც, ну, გამოცემული სტატიის სახით. ქართული თარგმანი არ არსებობს, ჩემი თარგმანია, ну, ალბათ მალე იქნება, ამის ქართული ვარიანტი არსებობს გერმანულად, ორიგინალში, ინგლისურში და რუსულში. მეცნიერული და რელიგიური ჭეშმარიტება, ესე ქვია. და ჰაიზენბერგი ამბობს ძალიან საინტერესო რამეს, რომ ის ამბობს, რომ მეცნიერული და რელიგიური პარადიგმა არის განსხვავებული ერთმანეთისგან. მაჩურის პრობლემა არ არსებობს. არ არსებობს, იმიტომ რომ ისინი ცალკე სფეროებია. თუმცა როგორც კი ისინი ერთმანეთს გადაკვეთავენ ასე ყველაზე ესეთი ვულგარული ფორმით, რომელსაც მე ახლა ცოტა ხნის შეგელაპარაკეთ. აი მაშინ წარმოიქმნება პრობლემები ზუსტად. ანუ რეალურად როგორც კი სადემარკაციო ხაზი გაივლება და ვიტყვით, რომ მე ვარ აქ და შენ ხარ იქ, პრობლემა აღარ დგას. და თუ საზღვრი შესახებ ჩვენ შეთანხმება არ გვაქვს, აი ჩვენ საზღვარს არ გვაქვს, თუ გვაქვს რა ვიცი. იქ პრობლემები დგება მართლა. ასე რომ რეალურად არანერ ვენერ კრიტიკას ვერ უძლებს ეს თქვათ კრეაციული მეცნიერება. თუმცა ნუ ხა არაერთგან შევხვედრივა, მაშინ საქართველოსში ნუ კიდე კა ისეთი მასშტაბები არ აქვს. ნუ შე არ ვიცი რატო არ აქვს ისეთი მასშტაბები, მაგრამ მიხარია რომ არ აქვს. როგორც დასავლეთში აქვს ამ მოძრაობას, ნუ არგუმენტები სამწუხაროდ არათუ ამათ, არამედ იმათაც არ აქვთ, ვინც თქვათ ითვლებიან top, თქვათ, ანუ თავარ წარმომადგენლებად ამ მიმართულების. ძალიან საინტერესო ის იყო, რომ 2007 წელს ეს თქვათ ევროპის საპარლამენტო ასამბლეა მიიღო სპეციალური დადგენილება. რეზოლუცია მიიღო სპეციალური the dangers of creation has been education, ანუ ეს განათლებაში კრეაციონიზმის საშიშროების შესახებ.
ასე იმდენად ძიმე იყო ვითარება, აი ეს მე ჩამოგითვალეთ პოლონეთის მაგალითი, შვეიცარია ეს და მე კიდე არ ვთქვი უკრაინა, რუსეთი ჩვენთან არ ყოფილა მართლა ესეთ ამ დონეზე, იქ მართლა იყო სერიოზულად. ჩვენთან ელენა შემოდის და კიდე ევროპის რამდენიმე საფრანგეთში იყო ძალიან ესე ძიმეთ. რომ ნუ დადგა საკითხი, რეზოლუცია მიიღო და რეზოლუცია ნუ ერთ-ერთ პუნქტად, თუ არ ვთქვი მე-12 პუნქტი ამ რეზოლუციაში, წერია რა მეცნიერების ტოტალური უარყოფა ნამდვილად ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული საფრთხეა მიმართული ადამიანის უფლების წინააღმდეგ. მაგრამ მე ამ პროცესს ვადგენდი თვალყურს რეალში. და იყო კიდევ სამუშაო ვერსია, რომელიც იყო გაცილებით პოლიტიკური მოძრაებით ის ვერსია არ მიიღეს. მეორე აი ანალოგიური პუნქტი ღერს ასე, რომ კრეაციონისტები უტევენ განათლების ბირთვს, რომელიც დავაგროვეთ სამყაროს, ევოლუციის, ჩვენი წარმოშობის და სამყაროში ჩვენი ადგილის შესახებ. უაჭველია, რომ ეს ყოველივე სერიოზულ დარტყმას აყენებს ადამიანთა უფლებებს. ამიტომ პრინციპში მე როცა ვთქვი, რომ ერთ-ერთ უნივერსიტეტში მომიწია შეხვედრა, ну, абсолютно არ ვიცოდი. ანუ მე მეგონა ნუ სამეცნიერო საზოგადოებასთან მომიწია შეხვედრა კრეაციონისტებთან და თავი მეგონა რა პრინციპში ვიყავი. ფორმალურად ვიყავი ბიოლოგიის კათედრაზე. ну, თუ ჩვენთან ეს გაგრძელდა, ესეთი ტენდენცია ძალიან კი. ძალიან ძიმე ფორმები შეიძლება მიიღოს ამ. მადლობა.